Kartveli sakciyeli da çöz kumat mokvara ubiz tradiciyaz nandula tarşeye sabanıda. Çöz kari ubala turist püspüs ghiya, miyukhedavat mati inasuri şesazudu bebisa. Stumari pisa, çöz tüs ubala stumari zülpasiya. Tumcan, raçeye teba, binadrobas adam, sovre bis uplebas, ubala damitare bul pekanaşi, bazris, monsesli gebispüs, teli rigi regulaciye bi arsebubs. Amsteros, sori midgomebi, ჩვენი სტუმრების პოტენციალის სწორად გამოყენება იმგვარად დარეგულირება ჭირდება, რომ დაბალანსებული იყოს მობინადრეთა არ ცხოვრების მსურველთა და პირველში ჩვენი მოქალაქეების უფლებები. ჩვენ დიდ ძალისხმევას მიმართავთ თბილისში და მთლიანად საქართველოში ინფრასტრუქტურის მოწყობაზე, ისტორიული და კულტურული მემკვიდრეობის აღდგენასა და მოვლა-პატრონობაზე. ამის დასკვნა ახალი აღმოჩენები ორბელიანისა და გუდიაშვილის მოედნები, რომლის რეაბილიტაცია მიმდინარეობს და მომდენო წლებში ასევე დაგეგმილია სხვა ასეთი უბნების რეაბილიტაცია. დიდ ძალისხმევას მიმართავთ ქვეყნის უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად და საქართველო ყველაზე უსაფრთხო ქვეყნებს შორის მოიხსენიება. ყველაფერ ამას ჩვენი ბიუჯეტი, საქართველოს სტუმართ მოყარე მოქალაქეები აფინანსებენ და ამას გაფრთხილება, მოვლა პატრონობა ჭირდება. Უცხოელებს, ვისაც ყველა ამ სიკეთით სარგებლობა უნდა და გააჩნიათ საქართველოში ბინადრობის სურვილი, მოუწევთ ადეკვატური კონტრიბუცია გაიღონ. სწორედ ამიტომ თქვენ იცით, პარლამენტი დღეს უკვე მეორე მოსმენით განიხილავს პარტია ქართული ოცნების მიერ ინიცირებულ კანონპროექტს, რომელიც მკაცრად არეგულირებს უცხოელთათვის ბინადრობის უფლების მინიჭების საკითხს. შემოთავაზებული პროექტის თანახმად 35,000 ლარის ნაცვლად ბინადრობის უფლების მოსაპოვებლად $100,000 უძრავი ქონება იქნება მოთხოვნილი, ხოლო ერთი და იმავე ქონების სხვადასხვა პირისთვის ბინადრობის უფლების მინიჭება იქნება შეუძლებელი. დღეის მდგომარეობით $300,000 ინვესტიციის საფუძველზე ბინადრობის უფლების განუსაზღვრელი ვადით მიღება არის შესაძლებელი. ინიცირებული კანონპროექტის თანახმად $300,000 $300,000 მუდმივი ბინადრობის უფლება კი 5-წლიანი ვადით შეიცვლება. ამ პოზიციას სრულად იზიარებს პრეზიდენტობის კანდიდატი ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი და ამ პათოს სწორად გაიტანს უცხოეთში. ჩვენი ხელისუფლების ერთ-ერთი მთავარი მიზანია საქართველოს რეგიონის კულტურულ-ეკონომიკურ ცენტრად პოზიციონირება, რაც ჩვენი ქვეყნის და მოქალაქეების ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებას შეუწყობს ხელს. თუმცა ამ პროცესში პირველ რიგში სწორედ ჩვენი მოქალაქეების ინტერესები უნდა იყოს დაცული. იქნება ეს შრომის ბაზარი, ბინადრობის საკითხები თუ კანონმდებლობით დარეგულირებული სხვა მიმართულებები, რისი გარანტორი სწორედ ჩვენი ეროვნული ხელისუფლება.